Marti 2022 საქართველოსა და ზესტაფონში უჩვეულო დაბალი ტემპერატურით დაგვამახსოვრებს თავს. Ინტენსიური ნალექი, რომელიც უფრო მეტად თოვლის სახით მოდის და ღამით თერმომეტრის შკალა ნულს ქვემოთ. Ასეთია ჭირვეული და გიჟი მარტი, რომლის დღეებიც ერთმანეთზე უფრო ცივი და სუსხიანია და რომელიც ტრადიციულ სტატუსს ჩვეულებრივზე მეტად ამყარებს. Ანუ სულაც არ გავს ეს ხე გაზაფხულს, მაგრამ იმედია ბალი აიღებს თოვლი და მართლა ნამდვილი გაზაფხული გვეწევა. აღდგომის მარხვა რომ იწყებოდა, მიდიოდა ხნა თესა და ისეთი სიცხეები იყო, ისეთი სიცხეები, რომ გეგონებოდა ზაფხული იყო და ეს რაღაც უცნაური რაღაცა არის რა, ვერ გავიგე. Tu marte țingidești, nu sunt achev, dar nu sunt lanț, gauzi, marta li copil. Ai trebuit să-i gălăsa, ai ars patara pe ziua, pe vremina hausta, rogorgit hrat, n-am bilat, marta li copil, uzvar, ucio ulua marta. Când s-a cutrebit nalechiani, am văzut un text medi marti, tovam telit riscan maloba și arșet cu tela, mi s-a simaglem zestaponis municipalității Rixoplepși, 8 cm scada aceaba, ubnepși gzebis cați meditis samușa obimim din areus. Magalitate, bosle, sofet, bosle și miacție, samot și samot la centimetri. Ceolii s-a far vasele, a delicaturi și teritoria, în dinare, intensiuri. La Mușaova, ori eu ceul tehnica, dar muc zau nu le iau și țin deba. Ubnăbi, s-a dat tavali trase de sofet centrale, unde mi s-a spus, exodic, ați mendilie, da? Mușaova, tehnica, dar uite, cadava, ubnăbi, scatul მიმდინარე კლიმატურ პროცესს, რომელიც კალენდარულ გაზაფხულს არ შეესაბამება, სინოპტიკოსები რეგიონში ცივი ტალღის გავრცელებით ხსნიან. მათი ვეთქმით, მსგავსი კლიმატი ახლა მთელს კავკასიაშია. ანალოგიური ცივი მარტი საქართველოში ბოლოს 1991 წელს იყო, მანამდე კი 1960 წელს. ბახსოვს, იყო დიდი თოვლები. იმაში რა ქვია, აპრილის 20-ში მოუთოვია, ისიც კარგად ბახსოვს. Dahlul, te sigur, o să-ți dau puticel, dahlul. Asta e ruga, s-ar cuiri arar. Marti se tiese, el va cuiri bicicos. Rad și eheba musalom de la mindeps, uahlo, sram de nimet greși, rogor, sinoptico se bigui obne bien, da bali temperatura, da nale kișe narciundeba. Camodare bakit, fis polorit, scopșie musalom de li. Otrpeha pirutruz de staponis cuereps utevs. Ahla darguli camtoneba ganahlebul recreațiul zona și matuisat mimzituelie. Problema s-ar modgens istrom nepatronebit au suplat ușweben pirutruz calakis teritoriase. Dasgis metodi jarima. Calakis da subtavebis uprosi oleg șualidzian bobsrom zgausem șemtrua ukwe pixirdeba. Da mepatrones sa samartloși mouțeos pasuris gacema. Konda randini metris ukan, ჩვენ დავიჭირეთ ეს მსხვილფეხა პირუტყვი და ზედამხედველობის სამსახური გამოვიძახეთ მერიიდან. Შემსილი იქნა ქვითრები, გადაგზავნილი იქნებიან ესენი სასამართლოში და დაჯერმდებიან ყველანი აუცილებლად. Სპექტრის ობიექტივში დაზიანებული მწვანე საფარის გარდა სკვერებში განთავსებული შელახული ინფრასტრუქტურაც მომხდარა. Მიუხედავად სადამსჯელო ღონისძიებების არსებობისა რჩება მოქალაქეთა პასუხისმგებლობა, რომლებიც ქალაქში არსებულ სივრცეებს უნდა გაუფრთხილდნენ. Ძალიან ხშირია ზესტაფონის მოსახლეობის მიერ უთვალმეყურებოდ გამოგზავნილი გამოდერილი მსხვილფეხა პირუტყვი, რომელიც აზიანებს სკვერებს და მე დღეს მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მოუწოდო მათ, რომ გაუფრთხილდნენ ამ სკვერებს, ნარგავებს, რათა არ დააზიანონ ისევ მათი შვილები, შვილიშვილები დაისვენებენ. შეგახსენებთ, რომ ქალაქში სკვერების რეაბილიტაცია მიმდინარეობს და უახლოს მომავალში კიდევ რამდენიმე ადგილის განახლება, მოწყობა იგეგმება. 16 მარტი, ომის 21 დღე უკრაინაში. Ქვეყნიდან წასული ტოლვილების რაოდენობამ 3 მილიონს გადაარჯარბა. Gairus Bavshta Fondis informațiet qoveldghiurat 70000 bavshi xteba tolvili. Ukrainis saxamtsipo humanitaruli koridorebis gaxsnaze mushaobs, tumtsa Rusetis samkhedro zalebi mudmivad arqoven shetakhmebas. Ocupantebis mkhridan humanitaruli derepnebis da sichumis rejimis darqova gzeldeba. Rusebma tseskhli gauxnes autobusebs, romlebsats mshudobiani mokhalakheebi gadaqavda. Amastan aktivurat ibombeba is dasakhlebuli punktebi da tavsheqnis adgilebis, saidenats mokhalakheebis evakuatsia xteba. Gushin okupantebma Mariupolshi saavadmqopo aigres da 400 mshudobiani mokhalakhe tqve daiqvanes. Mat shoris ekimebi da patsientebi am etapze saavadmqopos shenobidan intensivur sroleps akhortsieleben. Dges ჩვენი გუნდი ახალი ჰუმანიტარული მარშრუტების შემუშავებას აგრძელებს.
მიუხედავად რთული მდგომარეობისა და ქალაქების მუდმივი დაბომბვისა, სამხედრო ექსპერტები თანხმდებიან, რომ რუსეთი უკრაინაში დასახულ გეგმებს ვერ ახორციელებს. Sancțiile și degat romelit de asta vletma și emușava. Rusetis economica u pot schra procent itașem țirebuli. Probleme bia sam hedroșa era rebis cu trhitac. Ruset ma dahmare bistus cineț mimarta. Informația și ertebul maștă de magaurțele atunțap irveli orihve ana amț nobas uarops. Ruset sam hedro zalaga haus de pacto sam hed oseti danac. Romelta sabolo marșuti rogor sambuben Ucraina. Კარგი ადამიანები ტოვებენ ზესტაფონს, ამ შინაარსის სტატუსები ამ დღეებში ბევრი იწერება. Გარდაიცვალა გიორგი ბურჯანაძე, რომელიც გამორჩეული იყო არამარტო თავისი ბიოგრაფიით. Მისი გვარისა და სახელის გასწვრივ იწერება და ითქმება ძალიან ბევრი ეპითეტი, რაც მის პიროვნულ ღირსებებს კიდევ უფრო მეტად უსვამს ხაზს. Გამორჩეული თავისი წესიერებით, განათლებით, სამშობლოსა და ქალაქის დიდი სიყვარულით, ძალიან ბევრის მეგობარი. Გიორგი ბურჯანაძე საჯარო მოხელის რანგში ადგილობრივ სახელისუფლო უწყებებში სხვადასხვა დროს სხვადასხვა პოზიციებზე მუშაობდა. ის ზესტაფონის საპატიო მოქალაქე იყო. Ბატონი გიორგი, მე გავიცანი 1986 წელს, როდესაც ის რაიაღმოსკომის თავმჯდომარის მოადგილე იყო. Მე კი მაშინ გავხდი რიგითი თანამშრომელი. Da, esis droi coro, de sat mașinile tham două bispirebi, autoritățis mopovebas, și și tada moțiune biti simcatri stilov din zogada. Color de sat, Paton Gheorghis, tam urtier tova ce am mihalib, da, da, vin ahero, mașii cu zalien din cesiereba, o agresat inteligenti, o agresat atiosani adami. Ișuieta ce am hodria zogada, mi-a seti adami. Da, am alat gulim de varoi, ce mi-au pus în megobari, cu aseptul imi, cu așa, cu așa, da, pe vrei ram visavele în mizgan. Tundat, rogorunda gamuhu de criticul situației, da, nici nu arda cargo zomiereba. Pe vrei, pe vrei, cargi, tu se bahasi atevda, batongiuri. S-a întâmplat o isari strom, ce în zesta, și țalia nici fie dat nahau, se tada mie nevs, midian cu toveben, da, nu, mertva, natelși am avut misi suli, gera rom, isikete rom, sat is avkurna tesavda, gamuat gibom, și inkurnat. Ასამდე მონაწილე ჰყავდა მოხალისეობის შემაჯამებელ ფორუმს, რომელიც ახალგაზრდებში მოხალისეობის იდეის პოპულარიზების პროგრამის ფარგლებში ხორციელდება. ორგანიზატორებმა მათ კიდევ ერთხელ მიაწოდეს ინფორმაცია მოხალისეობის ინსტიტუტსა და ამ მიმართულებით დაგეგმილ ინიციატივებსა და კორექტივებს, რომელიც ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს. Აღნიშნული პროგრამა ხუთვიანი გახლდათ, რომლის მიზანი გახლდათ მოხალისეობის იდეის პოპულარიზება ქალაქ ქუთაისში მცხოვრები ახალგაზრდებისათვის. Სწორედ შემაჯამებელ ღონისძიებებს გადაწყვიტეთ, რომ მოხალისეობის ფორუმი გაგვეკეთებინა. Მოხალისეობის ფორუმის მთავარი მიზანი გახლდათ კიდევ ერთხელ ახალგაზრდებისთვის მოგვეწოდებინა მოხალისეობაზე, მოხალისეობის მნიშვნელობის შესახებ და ამის ფარგლებში ჩვენ ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები მოვიწვიეთ, რომლებიც თავენ პროგრამებს და პროექტებს წარადგენენ, ასევე ვისაუბრებთ ჩვენ ქუთაისის მუნიციპალიტეტის ფარგლებში დაგეგმილი იმ ღონისძიებებზე, რომელიც მოხალისეობრივი მმართველობით ხორციელდება და ასევე ეროვნული დონეზე იმ ცვლილებების შესახებ, რომელიც მოხდა მოხალისეობის მმართველობით. Შესაბამისად, დღეს ძალიან ბევრი ადამიანი გვეწვია მოხალისეობაზე და მე იმედი მაქვს, რომ მოხდება შესაძლებლობა, რომ ეს ორი სფერო, ახალგაზრდები და მათი წარმომადგენლები ერთმანეთთან აქტიურად ჩაერთვებიან სხვადასხვა მოხალისეობრივ პროგრამებსა თუ პროექტებში. Ფის მოხალისეობა არის ცხოვრების განუყოფელი ნაწილი, რადგანაც მოხალისეობა მართალი არანაზღაურებადი საქმიანობაა, თუმცა ის საშუალებას გვაძლევს მივიღოთ ბევრი სარგებელი გარდა ფულადი სარგებლისა. მოხალისეობისა შეიძლება ბევრი ძალიან კარგი ადამიანის გაცნობა, რაც ჩემ შემთხვევაში მოხდა და გამოსვლებით გირჩევთ, რომ თუ გინდათ ახალი და საინტერესო ადამიანების გაცნობა, მიმართეთ მოხალისეობას. მე თავად ვარ მოხალისეობის პოპულარიზების პროგრამის მონაწილე. ამ პროგრამამ ბევრი რამ მასწავლა და დასრულების შემდეგ ვფიქრობ, რომ განვაგრძობ ჩემს მოხალისეობრივ კარიერას საქართველოსა თუ მის ფარგლებს გარეთ. Რიკოთის საუღელტეხილო 51.6 კილომეტრიან გზაზე შორაპანი არგვეთას მონაკვეთის მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობს. Შორაპანი არგვეთას მონაკვეთზე პროექტის შესაბამისად გათვალისწინებულია 14.7 კილომეტრ ცემენტ-ბეტონის 4-ზოლიანი გზის, 17 ხიდისა და 10 გვირაბის მშენებლობა. Ამ ეტაპზე სამშენებლო სამუშაოები 14 ხიდსა და 10 გვირაბზე მიმდინარეობს.
Proiectul ghirebuleba 582 milioane 767 310 lariya da Aziis ganvitarebis banki ba finansebs. Rikotis saughaltakhilo monakvetis modernizeba umnishnelovanesia sagzao kselis ganvitarebisa da tanamedrove standardebtan shesabamisobashi moqvanis kutkhit.